გადამწვარი სახლები და კარგული მიწები და მცოცავი საზღვარი. ასეთი აგვისტოს ომის შედეგები, რასაც მოყვა ცხოვრება დევნილობაში. თუმცა იმედით, რომ ერთ დღეს გავლებული მართლმხლართების საკუთარ სახლებში დასაბრუნებლად დაბრკოლებას აღარ შექმნიან. როგორია ცხოვრება დევნილის სტატუსით, მათი ისტორიები დღეს კიდევ ერთხელ მოვისმინეთ. Rusya bir oşem obdinin bir velata. İmata dayarış, sopris bolodan sopris tavamda, tito ocağı şedionen, ratı moyet onu budat kargi, sana mahvet kedine saklipsa, gaten amden meşoksa, ratki moyet onu budat, oyla saklistina, roga geheda kuçaz, egre meşok evi yıkın, çantkire bul, yakitat adı ikitat. Karabebde dadımden, elodabonen mankanasa. Egre bir ahali gelgete bu skola konuda, skatat ve skola ikit. Artık o bazı bine bir okumları çünkü tanıdır. Kumdatı adıyla şimdi bize bir amokta da. Dangre oluyor sonra da kıvır sopeli çoğurum da ekit. Çoda zevit. O da ilk çeçkili iş akınız. Tavuk gidiyiz, sahlepse, tatlıyız, rağiz. Skola tatlıyız, çiğim tatlı. Oraya tozor, vatsalıyız. Sağamo saat hebi yuko, gamo vedi ezoşi. Çün tavzed, რეალებს ორი თვითრნა მე მგონია ჩვენები და ასე შევყურებ. და 200 მეტრი არ იქნება რომ ჩვენი მეზობლის სახსრო დაეცა ბომბი. მე უკვე აქეთ აღარ ვიყავი. რვა ოთახი მქონდა ბოლო დროსა სამ ბიჭი მყავდა და ისე აღარ შენეით გაჭირებითად იმით რომ ნახევარი ერთსაყოლო და ნახევარი ერთი ბიჭიცა ყოფილიყო ნახევარი მეორესი და İki tam halis sayınana çem ovinin meure varat edana. Çam oksana karabı da çavgı da çeçkili, da sığa da çavgı da da. Mere gam ovi da o sikali çem tanı çorum demiş sakli ya petkez da sanam ket gam ovi do da iman utkıraro. Esa ora raşua şe ora per şua şe arıyo da ama amati sakli uratuna iman sakna o da. Mere Saklısukan erti mankan itirlede bu derti biçeda. Rasha nişnar uçida, tamudiyo çıkara oda. İsura tavi da boçkaşı çıkali güvedga da. İmaz makalma mişvele im boçkidana davas xiti mutgaribsa. Nakhe varu gedat uli yoda gadar çeğre çem sakli. Şem oviden o pütres. İgeti isa boksura, brekaz vero sopelna da iç salusu da. Viz gava gava da, viz da çeba u. Mere uke yagar gava isa u. Ben ne kadar titiz nakvarı sopeli, bavşu, kali, mokut, yakalgar da ne kadar kadım olduğundan tepsi de akal goş çabuluyor. Sokuma zor geçme hiç sonra kız evi de. Kadım olduğundan akal goş. Çöne yapıp peşit kalma olduğundan. Patara bütçü dayıgı pavretti sırvatsa şirut ama vedit. Da şoblema olmadıca kuiz dargmaz ver muhasez da dresatki kurşi, ayk zemot ver hepsiz da saklıbas bedekiyen. Sakşıya çene hulu izkua da elude miyan imdro sırtsa Tabrunda bir de mesela prozik fazla diyor. Bes, beğeniz. Marto oryata suratlı sakıyorlar. Savukuneye bir smirama. Rusya'ti sakartuyla özgüz. Eri. Damprobeli. Ratunda bir ot çönümüz monebi. Ratunda bir ot. Çöne, çöne kök ana. Aşı güzel ya da çarmakta tise. Rokut çön gagul kardeyba da. Şemu savalı gökmeme. Kadı pirlerimiz eklemi raminde akar. Onun başında torme de çelizade biz kahve tükü kaç. Ama şeyin sahli eklem maşin mayın çiğne şuda garip atmi kavitme. Sahli ama şeyin tor sar tuğdeni bina işte kola peri sakon nevi man kanara mı işte kola peri kon. Sam sakuyan ruh edida. Kamalı ruh et kadayım. Şipre besisini süresi ruh edida da karsrumi konda. Ama çok zedat zebadan. Ahrapero metitis gata sokoi tsera pega mumitan yit. Me dresats me chemi tskinuali da chemi tgrisi mesis bleba. Me
გორიარდამ სიზმლებია ამდენი წლები აქაც ხორობდა სხვაგან არ დამსიზმლებია კიდე რა ჩემი თამარაშენი ჩემი თგრისი ჩემი ცხინვალი მე სიზმლებდა და მელანდებოდა რა თქმა უნდა დაბრუნების იმედი გვაქვს იმედი როგორ უნდა მქონდეს შვილო ეხლა აბა არაფერი აღარა გვაქვს იქადა თუ მაგალითადა დადგა ისეთი დროი და აგუშენის ისა და ვრინი სიამოვნები წავალ მე წავალ სიამოვნები წავალ მაინც შვილოს სამშობლოდ კბილი არის შენი სამშობლო მეთემეთეს ჩვენაი წელიწადში ერთხელ გვაძლევენ ცოცოტა იმას შაქარს ქვილი ისო ახლა რო გამძი და პატარა მეშობა მანამ დიდი მეშობებს გვაძლევენ ხოლმე ახლა პატარა მეშობებს ოქცის ზეთი 10 ლიტრა ზეთი და ეგეთი რაღაც რა 100 ლარის ფარგლებში რასაც ეტებიან რა იმას გვაძლევენ ესე ბეჭვალებით ჩვენი სახსრებით ახლა იყო რაღაც დახმარებები ახლა ვერ ვიტყვილს რაღაც იყო რაღაცები დახმარებები რაიმე მაგრამ მაინც ახლა ვიცი რა ესე ბეჭვალებით ახლა დღემდე ნიჭი რაღაც ეს ახლა ქმარი მყავს თავათა ინსულტმა დაარტყა და პარალიზოვანია ციგან სახში წეებს ინგრეი ტყუპია ვერ დადის ესე თუ ნელა გამოვიყვანთ ეს ეგარეთა თუ ისე